სულ არავინ იცნობდა, შესანიშნავი შედეგი. მესი. ვნახოთ რას მოიფიქრებს არგენტინელი. მიუძღებულ ბურთს ინარჩუნებს, პასიც გააკეთა, სუარესმა გაატარა. აუბა, მშვენიერი პასი მესი და გაიხსნა ანგარიში. აქ არ არის თამაშკარე მდგომარეობა, 1-0. ლეო მესის ანგარიშზეა გატანილი გოლი. მატჩის დებიუტშივე დაწინაურდა კატალონიური გუნდი, როგორც მოსალოდნელი იყო პრინციპში. ჯერჯერობით ისე ვითარდება ყველაფერი ამ შეხვედრაში. თვითონვე წამოიწყო მესიმ შეტევა და თავადვე დაასრულა. კარგი იყო აქ ძალიან სუარესი. ნახოთ თუ იყო თამაშგარე თურანის პასის მომენტში. ალბათ არ ვიცი, არ ჩანდა. ვერ გავრისხავ რომ მივარაუდო, არ ჩანდა. თუ ცოტა უკეთესი რაკურსით გვაჩვენებენ გამეორებას, კარგი იქნება. ფეხებს შორის გაუძრო აქ თურანის პასის მერე ბურთი უჩე აგბოს. ისე რომ არდას პირველი საგოლე პასი ბარსელონას.